Panther. Good job! Ეს ქალაქი ნეაპოლია, სადაც მამაკაცებისთვის სოსიეტა სპორტივა კალჩო ნეაპოლი მეუღლეებზე მეტია. ხოლო აქ დიეგო არმანდო მარადონას ყველა ეთაყვანება. თუმცა, აკოფის მთავარი მიზეზი მარადული არგენტინელი არაა. ჩვენთვის საინტერესო ხმელთაშუა ზღვაზე აღმოცენებული ქართული ვარსკვლავი. ხვიჩე კვარაცხელია, რომელიც უმალე ყველას გაგვაგრძელებს. კვარაცხელია, ნეაპოლი ტი ამა! Forza Napoli, forza Clara! Forza Napoli, forza Clara! Numero 1, cambio! Forza Napoli, Napoli è indubbiamente una città tipica. Edgar Sherom, Napoli, sua calacheptan, scelerebbe Tavise Buria. Radgan Tavise cultura, identoba, da Tavise Ena. Darazim Tawari, aus Ertaderti Didi Saperburto Gundi, Tavisi Sami Milioni Mazhoreblisatus. Armugdgeniat Ra Uditesi Gada Tseba. Amdenat Gundi Shedegis Garda Tavis, Ipozebzet Pikrops. Napoli ხშირად ყურადღების ცენტრშია. Ამრიგად გაიზარდა მეტოქეებისა და გუნდში დამკვიდრების სურვილი. Გუნდში თამაში ამის საშუალებას ნამდვილად იძლევა. Პირველად ხვიჩა 2-3 წლის წინ ნახე, როცა მის შესახებ ინფორმაცია მომაწოდეს ჩემმა ქართველმა მეგობრებმა. Georgiani, perché ho degli amici in Georgia. Როგორც კი ვნახე მისი თამაში შემიყვარდა როგორც ფეხბურთელი დიდი პოტენციალით. Შემდეგ მის თითქმის ყველა თამაშ თვალს ვადევნებდი. Კმაყოფილი ვარ რომ ხვიჩა იტალიაში, ნაპოლიში ჩამოვიდა. Prima volta che ho sentito parlare di Quicha Quaratskhelia. Პირველად ხვიჩას შესახებ მაშინ გავიგე როცა აქ ლაპარაკი იყო მის გადმოსვლაზე. Devo dire che უფრო მეტიც, მას არავინ იცნობდა არც აქ და არც მთელს ნეაპოლში. Forse possiamo anche dire che non lo ასე რომ როდესაც ნაპოლი მეს ფეხბურთელი შეიძინა, ეს სიურპრიზი აღმოჩნდა ყველასთვის. Ძალიან ბევრს უკვირდა რატომ იყიდა ნაპოლი მახალგაზრდა ქართველი ფეხბურთელი, რომელსაც მაღალი დონის გუნდებში არასდროს არ უთამაშია და არ გააგრძელა კონტრაქტი ინსინიესთან. დაუფარავად ვიტყვი რომ როცა მე ის ნახე კასტელ დი სანგროში მაშინვე შევამჩნიე მასში მნიშვნელოვანი თვისებები. Ამრიგად ის შეიძლება გახდეს ფეხბურთელი, რომელიც გაყვალავს გუნდის გზას ისე, როგორც ამას აკეთებდნენ მისი წინამორბედი გმირები. ხელშეუხებელი მარადონადან დღემდე. Da Diego l'intoccabile a chiaramente più recenti. Მე მისი გულშემატკივარი ვარ. Ქონდა ბედნიერება თვალი მიმედევნებინა მისი თამაშისთვის წლების განმავლობაში და ასევე გამეცნოეს ფეხბურთელი. შესანიშნავი მოთამაშეა. Ძალიან სწრაფია და ფეხზე მიწებებული ბურთით წინ მიიწევს გარღვევაზე. Აქვს დრიბლინგი, თავისი პიროვნული სტილი. Არეშინია თამაშის ისეთ ხალხმრავალ დიდ სტადიონებზე, როგორიცაა ნეაპოლის არენა. Ha impressionato un po' tutti, quindi Man ძალიან დიდი შტაბეშტილება მოახდინა ყველაზე. Არ ვიცი გააკეთებს თუ არა იმაზე მეც ვიდრე ინსინიემ შეძლო, მაგრამ ჯერა რომ მნიშვნელოვან შედეგებს მიაღწევს. Ველოდები რომ გამოავლენს ნიჭს. ჩანს მისი ტალანტი და მჯერა რომ ნეაპოლელები დიდ სიამოვნებას მიიღებენ მისი ყურებით. ის უკვე შეიყვარეს და მჯერა რომ ასე გაგრძელდება. Possono far ბევრი ისეთი თვისება რომლებიც დაეხმარება გახდეს ბრწყინვალე დიდი მოთამაშე ევროპის მასშტაბით. Ახლა კიდევ უფრო იზრდება პროფესიულად, კართან ახლოს გააქვს გოლები. ძალიან კმაყოფილი ვარ. გარდა ამისა, ის ძალზედ ფოკუსირებულია ფეხბურთზე. მოკრძალებული ბიჭია განვითარებისა და სწავლის დიდი სურვილით. Ფიქრობ, ყველა მახასიათებელი აქვს, რაც საჭიროა იმისთვის, რომ მომავალში გადაიქცეს ტოპ მოთამაშედ. Ხვიჩა კვარაცხელიას დოკუმენტური ფილმის წარმოდგენია აჭარაბეთში. Ეს არის ადგილი, სადაც ხვიჩა კვარაცხელია ცდილობს ყოველდღიურად გახდეს უკეთესი. Ეს ნაპოლის საცვლელი ბაზაა, სადაც შეოდა ქართულ ფეხბურთელს ლივერპულთან მატჩამდე გავისაუბრე. ახალი გუნდი, ახალი ქვეყანა, ახალი გარემო. უკანასკნელ ორ თვეში რა შეიცვალა ხვიჩა კვარაცხელიასთვის? Ბევრი რამე შეიცვალა, რა თქმა უნდა. Serie A, ერთ-ერთი საუკეთესო ჩემპიონატია მსოფლიოში და
სხვადასხვა ისმინდა ვთქვა რომ ანუ ადაპტაცია ძალიან კარგად მიდის ჯერ შეიძლება ბოლომდე არ ვარ ასე ვთქვა ადაპტირებული მაგრამ ძალიან კარგად ახნა ფეხბურთელები ძალიან მაგარი გარემოა გუნჩი ძალიან მაგარი ადამიანები არიან და მოუკიდებელი გავხდი უფრო ჩემ თავთან და რავი ჯერ კიდევ ბევრი არის ალბათ შესაძლებელი შეკრების პირველი დღეები რომელ ასპექტში გაიჭირდა ყველაზე მეტად? ალბათ პირველი დღე ყველა ფეხბურთელებს ცოტა რთულია, იმიტომ რომ მოდიხარ ახალი გარემო, ახალი ადამიანები არიან, რომელსაც არ იცნობ. და პირველი დღე იყო ალბათ ცოტა რთული და მეორე უკვე ძალიან კარგად ამხდნენ, ძალიან თბილად მიიღეს ბიჭებმაც და საბრძოლო შტაბმაც და თითოეულმა ადამიანმა, რომელიც კლუბში მუშაობს და თითქმის ყველასგან რაღაცას სწავლობ როგორც მოედანზე, ხო ეს როგორც მოედანზე ისე მოედნის გარეთ და ალბათ ყველაზე მეტად რაც მაინტერესებდა იყო სტადიონი არმანდო მარადონასი და ფანები როგორ ყვიოდნენ 90 წელს განმავლობაში სასწაული სტადიონია მით უმეტეს ესეთი გულშემატკივრები ალამაზებენ აი სასწაული გარემოა მართლა 90 წელს განმავლობაში სუმღერიან მღერიან არჩერდებიან და ქალაქშიც რო გადიხარ 70-80 წლის ქალს კაცს რო კითხო ყველაფერი იციან ფეხბურთთან დაკავშირებით. ჯერ მხოლოდ ორი თვეა რაც აქ ხარ. რა იყო ყველაზე დასამახსოვრებელი რაც ლუჩანოს პალეტი მიგითხრა? მან მითხრა რომ კარგად თამაშობდი ერთ-ერთზე, კარგად მიდიოდ დრიბლინგებზე, მაგრამ უფრო მეტად გუნდთან ერთად უნდა მეთამაშა, იმიტომ რომ ძალიან ძლიერი ფეხბურთელები არიან და მათთან ერთად უფრო გამიადვილდებოდა ყველაფრის გაკეთება უფრო შეტევაში ისე დაცვაშიც და ასე ვთქვათ კიდევ უფრო მეტად დაახმარებოდი გუნდს დაცვაში და ყველაფერს ისე ვაკეთებ როგორც წვრთნელები მიწებას მაძლევენ. შენ ტრანსფერის გაოფიციალურების შემდეგ პირველ ინსტაგრამზე დილორენცომ გამოგიწერა. ვინ იყო ეს ფეხბურთელი, ვინც ვისთანაც ყველაზე კარგად შეხვედი კომუნიკაციაში გუნჩი მოსვლის შემდეგ? ჩვენ როცა ჩავედით, ჯერ ყველა ფეხბურთელი არ იყო ჩამოსული და პირველი კომუნიკაცია იყო მარიო რუისთან, ძალიან თბილად დამხვდა, ინგლისურიც ბევრმა არ იცის, ასე ვთქვათ, არ იცოდა მაშინ როცა ვიყავი ჩასული, იმიტომ რომ მე ჩამოვიდნენ ფეხბურთელები. და მარიო როი დამხვდა, ძალიან ყველაფერი ამიხსნა, ყველაფერს მეუნებოდა ვარჯიშზე, ვარჯიშის გარეთ რა როგორ უნდა მექნა და ძალიან თბილად დამხვდა, ძალიან კარგად მიიღეს თითოეულ ფეხბურთელს. გუნდის მენეჯერზე ტომას სტარაჩეზე მინდა კითხო, როგორც ვიცის, ამ გუნდის ლეგენდარული ადამიანია და მინდა მასზე ისაუბრო. სანამ ჩამოვიდოდი, მასზე ვიცოდი, ესეთი ადამიანი მუშაობდა კლუბში, მაგრამ რო ჩამოვედი, გავოცდი, იმიტომ რომ ძალიან მაგარი ადამიანი არის, ძალიან პოზიტიურია, რომ შემოდის ხოლმე გასახლებში, სულ ყავა აქვს და ყველა ფეხბურთელს თავაზობს, ყავა მედი და ყავა არ მიყვარს, მაგრამ მისი ყავა რო არ დალიო, არ შეიძლება, ასე ვთქვათ, მეც ვსვავ ხოლმე. და ძალიან მაგარი ადამიანია, ძალიან პოზიტიურია, კიდევ ერთხელ აღნიშნავ და რა თქმა უნდა, კლუბის ლეგენდა არის. ინგლისური იცი, თუმცა ჯერჯერობით იტალიური არა. იტალიური ენის შესწავლის რა პროცესში ხარ და რა ეტაპზე ხარ და მაინტერესებს თუ ქონია კომუნიკაციის რამე პრობლემა, როცა რაღაცას თქვა მწვრალი გიხსნია და რაღაც ვერ გაიგე. თუ არიან დაუშვათ ფეხბურთელები, რომლებიც მოდიან თუ რამეს იტალიურად ლაპარაკობენ, უცებად მოდიან ფეხბურთელები და გითარგმნიან ყველაფერს. ისეთი არაფერი არ შემხვედრია, მაგრამ იტალიურსაც შეეხება. სწავლობ იტალიურს, ძალიან კარგი მასწავლებელი მყავს, რომ ქართულად ვემზადები და იმის მიუხედავად, რომ ძალიან ცოტა დრო მაქვს, მაინც ვთილობ, რომ გამოვნახო ხოლმე ეს დროები და ვისწავლო იტალიური. დღის განმავლობაში რამდენ საათს ატარებ აქ, რომელზე მოდიხარ და ნაპოლის ჩამოსვლის შემდეგ შენ სავარჯიშო სისტემაში რამეს ცვლილებები თუ არის? უფრო მეც ვარჯიშობ, ასე ვთქვათ, უფრო მეც დროს უთმობ აღდგენას, გაწელებს, ასე ვთქვათ, ვარჯიშის შემდეგ. უფრო სხვა თვალით შევხედე, რა თქმა უნდა, კი სულ ვიძახდი, რომ ძალიან ბევრს ვარჯიშობ, ვარჯიშის მეერეც, ვარჯიშამდეც, მაგრამ როცა ჩამოდიხარ ამ ხელადონეზე, მე უფრო ხვდები, რომ ესენი უფრო გჭირდება და უფრო მეტი უნდა აკეთო, მაგრამ რა თქმა უნდა, ყველაფერს ზომიერება აქვს. დილით ვდგები ხოლმე 8 ნახევარზე, გამოვდივარ ვარჯიშზე, მოვდივარ სადღაც 1 საათი, 1 ნახევრით ადრე, ვემზადები ვარჯიშისთვის, აქ მოვდივარ საუზმეზე. ჭამდა მე უკვე ვიწყებ, ასე ვთქვათ, ვარჯიშის წინა მოსამზადებელ ეტაპს. გაგაქვს გოლი, იგებს ნაპოლი. მეორე დილით მოდიხარ ამ შვენიერ ბაზაზე. რა ხდება აქ? ჩაულებრივად ვაგრძელებთ მომზადებას. ალბათ ესეც ერთ-ერთი პროფესიონალური ხედვა არის, იმიტომ რომ ყველაფერი რაც იყო წარსულში უნდა დავტოვოთ და მომავალზე უნდა ვფიქროთ, იმიტომ რომ უფრო და უფრო რთული თამაშები მოდის, უფრო და უფრო საინტერესო ხდება ჩემპიონატიც, უფრო და უფრო დაძაბული.
და რა ვიცი, არაფერი ყველა ემზადება ახალი დღისთვის და ლაციოსთან თამაში ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის, იმიტომ რომ მეტოქი არის ჩვენი და რა ვიცი, რა თქმა უნდა ყველა გახარებულია, მაგრამ ყველა უკვე ლივერპულის თამაშზე ფიქრობს. როგორც ხვდები, აქ უკვე უამრავი გულშემატკივარი ყვარობს. შენ ის თამაშ სტილის გამო? შეიძლება და ალბათ იმის გამოც, რომ მოედანზე ყველაფერს ვდებას, უკვე რა შემიძლია რომ დავდო და ყველაფერს ვაკეთებ მათთვის. მე მაინტერესებს თუ უყურებ ხალხს რა რეაქცია აქვს საქართველოსში შენი გატანილი გოლის შემდეგ. ეს არის სეტანტა სპორტსის კომენტატორის ანდრო ხელაძის რეაქცია. საუკეთესო 60 წუთი ნაპოლის მიერ ნაჩვენები ამ სეზონში. კარგი პასი გვარა! გვარა! გვარა ნორმალურია, გვარა რეალურია. ნახე ეს. დავას ნახავდი სადებიუტო გოლს. ძალიან მაგარი. ყველა გოლზე ხო ეგეთი ემოცია აქვს ხოლმე. ძალიან კარგი კომენტატორები არიან და უფრო საინტერესოს ხდიან ფეხბურთ ჩემი აზრით. მე შევუყურებ ხოლმე მათ გახმოვანები ძალიან სიამოვნებს. ყველა რეალურია? ყველა ნორმალურია? კი, ნორმალური. მათი წინა ვარჯიში დასრულებული ლივერპულთან და საკმაოდ ბევრი ჟურნალისტი მოვიდა ნაპოლის ბაზაზე. ერთ-ერთი კი არის პატრიკი უეფას კომენტატორი. მას სერიას ყველა თამაში აქვს საყვარელი ხვიჩას მონაწილეობით და ასევე მან წაიყვანა ძალიან კარგი თამაში მაკედონიის წინააღმდეგ, როცა 0-3 მოვიგეთ ივნისში და მას გავესაუბრებით და მოდი ნახოთ თუ რა იცის ქართულ ფეხბურთზე და რა იცის ხვიჩა კვარაცხელიაზე. მე მაინტერესებს როდის აღმოაჩინე პირველად ხვიჩა, როდის მიიპყრო მან შენი ყურადღება და რა იყო შენი პირველი შთაბეჭდილება? დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ხვიჩა კვარაცხელიამ. იმედი მაქვს კვარაცხელიას გვარს სწორად ვამბობ. მას პირველად ივნისში წავაწყდი, როდესაც საქართველოს ერთა ლიგის მატჩზე მუშაობდი. მან გაიტანა და შთაბეჭდილება არამხოლოდ მისმა გოლმა მოახდინა, არამედ მთლიანობაში იმან როგორც თამაშობდა ის. ის თუ როგორ იყო მომართული რომ მეტოქესთვის შეეტია. როგორ აკონტროლებდა ბურთს. თითქოს ის ეპიცენტრში იყო იმ ყველაფრისა, რაც საქართველოს ნაკრებმა მოიპოვა. ზუსტად ასევე ახლა ნაპოლის შემთხვევაშიც და ეს პირველივე მატჩი ვერონასთან ნახეთ. თავისთავად ეს თამაში ნაპოლისთვის უმნიშვნელოვანესი იყო, რადგან ისტორიულად ამ ორი გუნდის გულშემატკივარს ძულს ერთმანეთი. ასეთ დროს კი ხვიჩას გოლი გააქვს. მას შემდეგ ის ძლიერდება და ძლიერდება. მან დუბლი შეასრულა მონცასთან თამაშისას და უმნიშვნელოვანესი გოლი გაიტანა ლაციოსთან. ის ძალიან შეუყვარდა თაქ ნეაპოლში. კვარაცხელია უმალვე გახდა კვარადონა, რაც ჩემთვის კურთხევასავითაა. მოლოდინი მასთან დაკავშირებით ასეთია, რომ ზოგადად იტალიური ლიგისთვის, ისევე როგორც ნაპოლისთვის და ამ გუნდის პერსპექტივიდან, ხვიჩა გააგრძელებს ამ ხარისხით თამაშს, რადგან ეს ნამდვილად ძალიან შთამბეჭდავია. მარადონასთან შედარება ოდნავ ხუმრობაცაა და არნიშნავს, რომ ამ საკითხს ბოლომდე სერიოზულად ეკიდებიან. კვარაცხელიას მიმართ დიდი აღტაცება და ენთუზიაზმია. მის მიერ ამ დრომდე მოპოვებული წარმატების ირგვლივ ნამდვილად დიდი მოწონება არსებობს, მაგრამ ეს აუცილებლად იმას არნიშნავს, რომ ბოლომდე იმ დონისაა, რადგან თითქმის წარმოუდგენელია, რომ რომელიმე ადამიანი ნეაპოლში დიეგო მარადონას გაუტოლდეს, რადგან როგორც უკვე ვთქვით, მარადონა ნამდვილი წმინდანია. ამის მიუხედავად ნაპოლის სკუდეტო მხოლოდ ორჯერ აქვს მოგებული მთელი ისტორიის მანძილზე. და თუ ახლა ლიგას მოიგებენ და ამ დროს კვარას აქ უკვე აქვს ერთგვარი ვარსკვლავური როლი, არ გამიკვირდება რაღაც დროის მერე კვარაცხელიას არტეფაქტი ვნახოთ ნეაპოლის იმ ადგილებში, სადაც ცნობილი ადამიანების სახეებს თვითფრავენ. In the shape of people. ვის თამაშიც გინახავს და ვის თამაშის კომენტირებაც მოგიწია? ყველაზე ახლოს სტილით ვის გაგონებს ხვიჩა კვარაცხელია? That's a very difficult question. თუნი შეკითხვა, მას უნიკალური უნარები აქვს. როგორც გითხარით, არ ველოდი რომ მეორე სართულზე კარგა თამაშობდა, თუმცა ვერონასთან პირველივე მატჩში თავით გაიტანა. აშკარაა რომ სრულყოფილი ფეხბურთელია. ორივე ფეხს კარგად იყენებს. მარცხნიდან უტევს, შემოდის ცენტრისკენ და ურტყავს. უკვე გვაჩვენა რომ შეუძლია ტირაჯიროს შესრულება, რაც ნაპოლის ყოფილ კაპიტანთან ლორენცო ინსინიასთან ასოცირდება. ფიქრობ, რთულია ვინმე კონკრეტულ შეადარო. გონებაში ზუსტი სახელი არ მომდის, თუმცა ის ელეგანტურია, სწრაფია, ბრწყინვალე ტექნიკას ფლობს. ფრთხილად შევადარებ. ლაციოსთან მატჩში მან შეასრულა ვერონიკა. მე არ გავიმეორებ, რადგან ალბათ კისერს მოვიტეხ, რომ ასეთ მოძრაობას იუვენტუსში ზინედინ ზიდანი ასრულებდა. იმის თქმა მსურს, რომ მასში არის რაღაც ზიდანის მსგავსი. რა თქმა უნდა, ლაციო დიდი გუნდია, ლაციოსთან ძალიან კარგი გოლი გაიტანა ხუჩამ, თუმცა ლივერპულის დონეს გუნდთან მას ჯერ არ უთამაშია და ეს არის გამოცდა მისთვისაც და ნაპოლისთვისაც. პირადად რა მოლოდინი გაქვს და როგორ ფიქრობ, რისი ჩვენება შეუძლია ლივერპულის წინააღმდეგ ხვიჩა კვარაცხელიას?
Ფიქრობ, ნაპოლის მოსაგებად საუკეთესოდ მოთამაშე კვარაცხელია დასჭირდება. ნაპოლის სჭირდება, რომ დიდმა მოთამაშეებმა საუკეთესო პერფორმანსი აჩვენონ. რადგან ლივერპული გასულ სეზონში ფინალში გავიდა და სეზონის სამონაკვეთში 4 ტიტულის მოგება შეეძლო. ცხადი ასი არ გამოვიდა, თუმცა ლივერპული მაინც ძალიან ძლიერი გუნდია. ხვიჩას კარგი თამაში მართებს, ის ალექსანდრ არნოლდის წინააღმდეგ ითამაშებს, რომელიც ბრწყინვალეა შეტევაში, თუმცა დაცვაში თამაშისას კითხვის ნიშნები არსებობს. ვიცით, რომ კვარაცხელია მატჩებს კარგად იწყებს, თუ ის მოახერხებს და საწყის 15 წუთში არნოლდს აჯობებს. ფიქრობ, მისი თვითრწმენა გაიზარდება და ეს ნაპოლის წარმატებაში დაეხმარება. ახლა ჩვენ მივდივართ სტადიონზე, ადგილზე, სადაც ძალიან მალე დაიწყება ჩემპიონთა ლიგის პირველი ტურის მატჩი ნაპოლისა და ლივერპულ შორის. დიდი მადლობა მინდა უთხრა აჭარაბეთს, რომელიც დაგვეხმარა, რომ ყოფილიყავით აქ. ეს დიეგო არმანდო მარადონას სახელობის სტადიონია. ადგილი, სადაც სულ რამდენიმე საათში სრული სიგე ჟეგველოდება. ჩემი ინფორმაციით, ნაპოლისა და ლივერპულის მატჩის ყველა ბილეთი გაყიდულია. დღეს აქ სრული სიჩუმეა, მაგრამ ხვალ გველოდება ძალიან მაგარი წარმოდგენა, რადგან ამ წარმოდგენის მთავარი მონაწილე ხვიჩა კვარაცხელია იქნება. როდესაც ნეაპოლზე ვსაუბრობთ, რა გვახსენდება? რა თქმა უნდა, ლეგენდარული დიეგო არმანდო მარადონა, რომლის სახელობის სტადიონზეც ვართ ახლა. რა ხდება უკან? სიჩუმეა, მაგრამ ძალიან მალე სრული პანიკა გველოდება, რადგან რამდენიმე საათში იწყება ჩემპიონთა ლიგის პირველი ტურის მატჩი. კვარაცხელია არის ნომერ პირველი. კვარაცხელია არის ძლიერი მოთამაშე და ნაპოლისთვის გაიტანს გოლს. როცა დინამო ბათუმში თამაშობდა, საუკეთესო მომენტებს უყურებდით მისი უნარების დასაკვირვებლად და იმის გასარკვევად, როგორ თამაშობს განსხვავებულ პოზიციებზე. ახლა ის ნაპოლის მთავარ მოთამაშედ იქცა. კვარადონა, კვარავაჯო, ძალიან მნიშვნელოვანია ის ჩვენთვის. ფიჩამ დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე და როგორც ფაბრიციო რომანომ თქვა, ის ფანტასტიკური მოთამაშეა. იმედი მაქვს, ის დღევანდელ მატჩში ქულას მოიპოვებს. ჩვენთან ერთად არის ადამიანი, რომლის ხმაც მთელ მსოფლიოს აზანზარებს. ის არის დანიელ ბელინი, თუმცა მისი ზედმეტსახელი, მისი საოცარი ხმის გამო არის დანიელ დეციბელ ბელინი. ჩემთვის ნეაპოლი შეყვარებულია. იმიტომ რომ ეს ჩემი ქალაქია, ჩემი კლუბია. კი, შეყვარებული. მიყვარს ეს ქალაქი, მიყვარს ეს ხალხი და მიყვარს ეს კლუბი. კი, ნამდვილად, ნაპოლი ჩემი შეყვარებულია. დიდი გრძნობა და გატაცება ახალხისთვის, ტიფოზებისთვის და მათთვის, ვისაც გუნდი უყვარს. წარმოიდგინე, ერთადერთი დიდი ქალაქია, რომელსაც მხოლოდ ერთი გუნდი ხავს. რომს მაგალითად ორი გუნდი ხავს. ტურინსაც ორი, მილანსაც ორი და გენუასაც ორი. ნეაპოლს კი ერთი, რის გამოც არის ეს უდიდესი სიყვარული. დინამო თბილისი, რუსთავი, მოსკოვის ლოკომოტივი, ყაზანის რუბინი, დინამო ბათუმი. ეს სოფლიო რუკაზე მეტილად მაინც ახლა არის უცნობი. წარმოგედგინა, რომ უცხო ქვეყნიდან ჩამოსული ამდენ რაღაცას მიაღწევდა ნეაპოლში საწყის ტურებში? ხალხმა ხვიჩა პირველივე დღიდან შეიყვარა. და ნახავ. როდესაც შემადგენლობა გამოცხადდება, რა რეაქცია იქნება მაყურებელს მისი სახელის გაგონებაზე? იგი თავიდანვე ძლიერად ჩაერთო გუნდში, რაც ძალიან ძალიან კარგია. როდესაც პირველი საშინაო გოლი გაიტანა ხუჩამ, მის კომენტარებში წავიკითხეთ თქვენს მიერ დაწერილი შემდეგი კომენტარი. როგორ ჩანს, ჩემს მიერ სარკის წინ ნავარჯიშებმა შედეგი გამოიღო. აგვიხსენეთ პროცესი, როგორ ვარჯიშობდით მისი გვარის გამოცხადებაზე. ძალიან რთული იყო მისი სახელის წარმოთქმა.
Kvicha, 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 Kvicha. Რადგანაც ხვიჩა ჩვენთვის ძნელად წარმოსადგენელია. დღესაც ვარჯიშობ ამ სახელის გამოთქმაში. Ძნელი იყო მთელი ზაფხული ამაზე ვარჯიში. Მე ვამბობდი მის სახელს. ისინი გვარს. Kvicha, e loro dicono Kvaratskhelia, quindi ამრიგად რთულ ნაწილს მაყურებელი წარმოთქმობს. Მოკლედ დაძაბული ზაფხული ჰქონდა ამ ხრივ. Სულ რამდენიმე წუთში აი ამ სტადიონზე დაიწყება ძალიან მაგარი თამაში. Მინდა დახუჭო თვალები და წარმოვიდგინო, როგორ გამოაცხადებ ხვიჩა კვარაცხელიას გვარს თუ ის ლივერპულს გაუტანს. Spero. Იმედი მაქვს, ეს ამ საღამოს მოხდება და ნახავ სახელს როგორ გამოაცხადებ. Იმედია გოლს გაიტანს და აქ დიდი ყვირილი იქნება. Urlato forte qua. E per il Napoli ha segnato con il numero 77 Kvicha. ჩვენს უკან ხურდება ნაპოლი, ჩვენს უკან ხურდება ხვიჩა კვარაცხელია. თქვენი თვალი ხედავთ თუ რა საოცარი ატმოსფეროა სტადიონზე. მატჩის დაწყებამდე კიდევ დიდი ხნით რა სულ მალე დაიწყება მატჩი. აქ საოცარი წარმოდგენა ყველაფერი. სამოვიდანზე გადიხარ და ჯელინსკი გამორბენია 1-0 ნაპოლის წინ გადის. პიოტრ ჯელინსკმა დააწინა ურა ნაპოლი. ვარაბუ გაცდა ფაბინიოს სასიმღერაა გაუხუბა საკეთებს ფაბინიოსთან ეს ფაბინიოსთან მოტყვებაზე მიდის ხვიჩა და უტოვა ზამბოს ანგისა პიოტრთან შესანიშნავად გაიტაბაშა ზამბო ანგისა 2-0 ხვიჩა კვარაცხელია მის წინამდე არნოლდი გაიქცა ხვიჩა გომესთანაც სადა ხვიჩა დინარჩულებს ბურთ ხვიჩა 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 და ჯოსიმეონეს გოლი ეს გოლი ეკუთვნის ხვიჩა კვარაცხელიას მინიმუმ 80% ეს რაკვება ეს დაუჯერებელია ხვიჩა კვარაცხელიას ფანტასტიკური დებიუტი ჩემპიონთა ლიგაზე 54 წუთი ასისტი ჯო გომესი იაკრა არ ვიცი მე ლაპარაკიც მიჭერს მატჩი დასრულებულია 4-1 ალბათ ახლა ყველაზე უემოციო ვარ რაც ამ მატჩის განმავლობაში ყოფილვარ არა იმიტომ რომ მე არ მიკვირს აქ რაც მოხდა უბრალოდ იმიტომ რომ ჩემი მთელი ემოციები წაიღო ხვიჩა კვარაცხელია სადებიუტო თამაშმა ეს ყო ზღაპული მე ოცნებ ბიჭის ოცნება გრძელდება საოცარი ატმოსფერო საოცარი ხომაგობა გაბიტურებული ლივერპულის მცველები ეს არის ის რისი ნახვაც ყოველას გვინდოდა მეგობრებო, ვინც ახლა ამ ვიდეოს უყურებს, ჯერ კიდევ არ გაქვს ჯეოთიმის YouTube არხი გამოწერილი, გთხოვთ ამ ვიდეოში არის საოცრად დიდი შრომა ჩადებული. გამოიწერე ჯეოთიმის YouTube არხი Subscribe ღილაკით. მე მქვია ხუან პაბლო. არგენტინიდან ვარ და აქ დაახლოებით 1 თვის წინ ჩამოვედი დიეგოს მურალების დასახატად. აქ ამ წმინდა ადგილას. მოკლედ მართლა ძალიან ბედნიერი ვარ. ძალიან მიხარია თითქოს ამით რაღაცნაირად მადლობას ვუხდი. გრძნობ რომ დიეგოსთან ვალში ვარ. ასე რომ ჩემთვის ეს მხატვრობა მადლიერების გამოხატვის ერთგვარი ფორმაა. როგორც დიეგოს ისე ნეაპოლელების მიმართ, რომელთაც სრულიად უპირობოდ უყვართ იგი. იცით, ყოველთვის კონტექსტი უნდა გავითვალისწინოთ ხოლმე. ეს ფოტო სიმბოლურ ფაქტს ასახავს. მას შემდეგ რაც დიეგო მეს გოლი გაიტანა, როცა ნაპოლი რომს, ფლორენციას, მილანს და ტურინს სტუმრობდა. სულ უყვიროდნენ ხოლმე. დროშებს უჩვენებდნენ წარწერით აფრიკა ან მაიმუნის ნახატებს უკიდებდნენ და დაახლოებით ასე უმღეროდნენ და ე ვულკან მაგ შთან თქოთ ანუ ეს დამოკიდებულება რასიზმითა და უდიდესი სოციალური სხვაობით იყო გაჟღენტილი ასე რომ დიეგოს ტრიუმფი მხოლოდ უნიციონეზე
თავისუფალი დარტმა კი არა, ტექნიკურადაც არაჩვეულებრივი იყო. რადგანაც US 2-მეტრიანი მცველები ხავდა, კუთხე არ არსებობდა და გატანა შეუძლებელი იყო. თუმცა ეს გოლი სპორტულთან ერთად ძალადობაზე გამარჯვების სიმბოლოც გახდა. ასე რომ ეს გოლი და ის, რაც დიეგო ნეაპოლში გააკეთა, ძალიან მნიშვნელოვანია. არა მარტო ნეაპოლელებისათვის, არამედ ჩაგრული ხალხისთვისაც. No se puede. Hay un amor entre Diego y el pueblo napolitano que es único. Diego სადაც ნეაპოლელ ხალხს შორის განსაკუთრებული, უნიკალური სიყვარული. ხალხთან მსგავსი რამ შეუძლებელი იქნებოდა. მაგალითად კატალონიელებს რაც აქვს ბარსელონას მიმართ. კატალონიელები ცივები არიან. სიყვარული არ შეუძლიათ. ნეაპოლელებს კი სიყვარულის უნარი აქვთ. წარმოვიდგინოთ, დიეგოს არაჩვეულებრივად ექცევიან. Moklet rats Neapolshi pekhi shemodgi rame ki ara, magram rats ak var Napolis tamashi ar tsaugia. Ertaderti Fiorentinastan prei tamasha. Anu tsels ak davchebi da agnishnav rom Napolis kudetosats moigebs da Championta ligasats. Gaotsebuli davchi ambichit. Zalian tsneli gvari rom aks. Martos akhtovanebuli var shesanishnavi motamashia. Así que yo prometo. Hacerom kpirdebit rom tu championi gakhteba suratsa da murals da ukhatavts, mak 77 nomrian motamashis. И он татуаж там меня вот татуаж вот ему regala un tatuaje татуаж ვაჩუკებთ და ქალაქში დიდ მურალს გაუკეთებთ ამ 77 ნომერს დიდი მოთამაშეა კარგია ორი წამის მივიყო თქვენს ყურადღებას და შეგახსენებთ რომ ხუჩა კვარაცხელიას დოკუმენტური ფილმის წარმოდგენია აჭარაში Napoli per me è un Napoli ბავშვობიდან ჩემი გატაცება და სიყვარულია. მე ნაპოლის ბავშვობიდან გულშემატკივრე. 9 წლის ასაკიდან. ნაპოლი ჩემი დიდი გატაცებაა. ეს ჩვენი ოჯახური ტრადიციაა. ამ გატაცებას მამამ მაზიარა. ნაპოლის სიყვარული ჩვენს DNA-შია. La seconda pelle. Da quando ho visto Quindi მას შემდეგ შევიყვარე რაც დიეგო არმანდო მარადონა ნაპოლიში ვიხილე და მას შემდეგ მისი ერთგულივა. Non ho più lasciata. Per me Napoli è ჩემთვის და არა მარტო ჩემთვის ნაპოლი ტრადიციაა და დიდი ვნებაა. È grande passione. ნეაპოლელებისთვის ნაპოლი ყველაფერია. Tutto è tutto. Napoli è tutto. ნეაპოლისთვის ნაპოლი ყველაფერია. ის არსობის პურსაც კი უტოლდება. ნეაპოლში ფეხბურთით ცხოვრობენ, ფეხბურთით სუნთქავენ. ჩვენ ნეაპოლელები ფეხბურთს პირველ ადგილზე ვაყენებთ. როდესაც ნაპოლი თამაშობს, ქალაქში სხვა ყველაფერი ჩერდება. ნეაპოლელები ნაპოლის საკუთარ კანზე გრძნობენ. Quando il Napoli როდესაც ნაპოლი მყარაცხელია იყიდა ნეაპოლელებს წარმოდგენა არ ჰქონდა თუ ვინ იყო იგი. არიცნობდნენ ყვარას, ჩვენ მას სწორედ ასევე ეძახით. რადგან გვიჭირს მისი გვარის წარმოთქმა. Lo chiamo Quara perché il nome è troppo difficile. მე გულშემატკივრობდი ნაპოლის მარადონას ეპოქაში. ახლა კი კვარას პერიოდია. ჩვენში ძალიან დიდი ემოცია გამოიწვია მისმა ნახვამ სან-პაულო მარადონას სტადიონზე. მას ჩემპიონის ტექნიკური და ფიზიკური მონაცემები აქვს 21 წლის ასაკში. ის ძალიან ახალგაზრდა. როგორც კი ჩვენს გუნდში გადმოვიდა დიდი ჩემპიონის მსგავსად, მაშინვე ლიდერის როლში დაიწყო თამაში. თამაშის დიდი ჟინით და ისეთი ფეხბურთელით, როგორიც კვარა, ოცნებას ავიხდეთ. გიმეორებთ, რომ ნეაპოლი ფეხბურთის ქალაქია და ჩემი აზრით, თუ სკუდეტოს მოვიგებთ, ალბათ ერთი თვე მაინც ვიზეიმებთ. Avere Giorgiani fan ახლა ჩვენ უკვე ყავს ნაპოლის ქართველი ფანები და მათთან ერთად ვნახავთ გამარჯვებულ ნაპოლის კვარას ლიდერობით. Inizialmente თავიდან სკეპტიკურად ვიყავი განწყობილი გუნდში განხორციელებული ცვლილებების გამო. თუმცა სულ ორი კვირა დასჭირდა კვარას, რომ ნეაპოლელთა გულები დაეპყრო. Subito entrato nel cuore dei napoletani. Quara ახლა ნეაპოლელი ტიფოზების კერპია. ბავშვებს და თითქმის ყველას კვარას მაისურიაცვია. Giano tutti quanti la maglia di Quara, quindi ბევრი ყიდულობს მის მაისურს. უეჭველია, ის მრავალი წელი დარჩება აქ და გახდება ნეაპოლელთა ახალი კერპი. Tanti anni a Napoli sarà il nuovo idolo del Napoli. Per me noi a Napoli abbiamo ჩვენ ნეაპოლში ადრეც ყავდა დიდი ჩემპიონები. ნაპოლი დიდი საფეხბურთო ტრადიციების გუნდია. მრავალი წლის ინაკ თამაშობდა სივორი, შემდეგ კიდევ არგენტინელები. ნაპოლი დიდი არგენტინული ტრადიციის მატარებელია სივორიდან მარადონამდე. Da Sivori a Maradona. Maradona Diego Urger Moguitana Scudetto. Napolis manamde არ ქონია მოგებული ეს ტიტული. ხოლოდ Maradonasთან ერთად შეუძელით მოგვიგო Scudetto Urger. მოგვიგო UEFA-ს თასი.
ასევე ორჯერ იტალიის თასი და იტალიის სუპერთასი. Se vince lo scudetto Pirada me pexe Maradonas ori tatu maqs da rogorc ki scudetos movikebt Maradonas gverdze qvara statusats gaviketeb. Sarebbe tutto per me perché წლები გადის. ორ სკუდეტოს მოვესწარი და კიდევ ერთის ნახვა კარგი იქნებოდა. Però sarebbe bello vederne un altro. ვიმეორებ ნეაპოლი ფეხბურთი ცხოვრობს. არ ვტრაბახობ, მაგრამ ლივერპულს რომ მოუგეთ, ქალაქი სიხარულისგან ტიროდა. ჩემი აზრით, კვარა, მილანში მოთამაშე ბრაზილიელი კაკას მსგავსია. ფიქრობ, რომ მასთან და 3-4 სხვა ლიდერ ფეხბურთელთან ერთად შევძლებთ გამარჯვებას და ყველა ნეაპოლიტანელი ბედნიერი იქნება. მე ხვიჩას ვურჩევდი რომ შეინარჩუნო სიმშვიდე, რადგან ნეაპოლი არის ქალაქი ძალიან ემოციური ტიფოზებით და შეიძლება მას ყურადღება არ მიაქციონ ან იმედი გაუცრუნონ. ის ისეთივე ჩამოყალიბებული და ცივი გონების მქონე უნდა დარჩეს, როგორიც ახლა. აუცილებელია რომ მენტალურად თავისუფალი იყოს, რადგან ნაპოლიში დიდ ნახტან მოუწევს გამკლავება. Kvarago. An kidev kvara ert-erti chvengania, er dges uetsrat chemiqvarti. Giorno all'improvviso. Il cuore mi batteva. Non chiedermi perché. Il tempo ne è passato. E siamo ancora qua. E oggi come allora. Difendo la città, ale ale ale. გასულ და ესე ამბავი ვითა სიზმარი ღამისა. ჩვენი ფილმი ხუჩა კვარაცხელია შესახებ დასრულებულია, იმედია მოგეწონოთ ეს ყველაფერი, რადგან ვცადეთ მაქსიმალურად ბევრი რამ გვეჩვენებინა თქვენთვის. მინდა მადლობა უთხრას ეტანდა სპორტ ჯორჯიას, რომელთან ერთადაც ბრავლის მომცველი დოკუმენტური მასალა გავაკეთეთ ქართული ფეხბურთელის პირველი ელიტარული თუ შესახებ. აუცილებლად არ უნდა დაგავიწყდეთ ჩვენი პრომო კოდი კვარა77 setandasports.com-ზე რეგისტრაციისას. მინდა გთხოვოთ, ჯერ კიდევ არ გაქვთ ჯეოთიმის YouTube არხი გამოწვეული, აუცილებლად გამოასწოროთ ეს შეცდომა. მოიწონოთ ეს ვიდეო და კომენტაროთ თქვენი აზრი ამ ფილმის შესახებ. მადლობა და მომავალ შეხვედრამდე. კიდევ ძალიან ბევრჯერ შევხვდებით.